გალმებით. მე მანე ნატვინიკაძე ვარ. კვლავ აგრძელებთ გავრცელებული შეცდომებისა და მათი შესატყვისის სწორი ფორმების შესახებ საუბარს და დღეს არსებით სახელთა კუმშვის შესახებ ვისაუბრებთ. კუმშვა, როგორც ვიცით, ბრუნების დროს ფუძი და ხმოვნის სამოვარდნას ეწოდება. ფუძე სახელს მხოლობით რიცხვში სამბრუნვაში ეკუმშება, ნათესაობითში, მოქმედებითსა და ვითარებითში. ებიან მრავლობითში ფუძე ყველა ბრუნვაში იკუმშება. ნართანიან მრავლობითში კი ფუძის კუმშვა არ ხდება. კუმშვა ქართულში სამ ხმოვანს ეხება: ა, ე და ო ხმოვნებს. ფუძე მაშინ იკუმშება, თუ იგი ასეთ მარცვლებზე ბოლოვდება: ალ სარდალი, სარდლის სარდლები, არ მკვლევარი, მკვლევრის მკვლევრები, ამ ჭერამი, ჭერმის ჭერმები, ან აკვანი, აკვნის აკვნები, ავ კარავი, კარვის კარვები, ელ სოფელი, სოფლის სოფლები, ერ მწერი, წრის მწრები, ол потоли потлис потлеби он мацони мацвнис мацвнеби ор миндори миндврис миндвреби თუმცა შესაძლოა სიტყვები აღნიშნულ მარცვლებზე ბოლოვდებოდეს, მაგრამ არ იკუმშებოდეს. ეს გამონაკლისი შემთხვევებია. მაგალითად: ხელი ხელის, ცხენი ცხენის, ქალი ქალის, ლიმონი ლიმონის და არა ლიმნის, გარგარი გარგარის და არა გარგრის, ჯონჯოლი ჯონჯოლის და არა ჯონჯლის, ლითონი ლითონის და ასე შემდეგ. იკუმშება არა მარტო საზოგადო, არამედ საკუთარი არსებითი სახელებიც. საკუთარ სახელთაგან ფუძე ძირითადად გეოგრაფიულ სახელებს ეკუმშება. მაგალითად: ქსანი ქსნის, წილკანი წილკნის, ალაზანი ალაზნის, ჩარგალი ჩარგლის, მტკვარი მტკვრის და ასე შემდეგ. კუმშოდია ელზე დაბოლოებული ზოგიერთი გვარი: წერეთელი წერეთლის, ცაგარელი ცაგარლის, გომართელი გომართლის, მაჩაბელი მაჩაბლის და ასე შემდეგ. არსებითი სახელის კუმშვაზე საუბარი ამით დავასრულოთ. დღეს ასევე მინდა შემოგთავაზოთ ერთი სიტყვის წარმოშობის ისტორია. საიდან მოდის სიტყვა ლაკონიურობა? გავიმეორებ: ლაკონიურობა და არა ლაკონურობა. შესაბამისად: ლაკონიური და არა ლაკონური. ალექსანდრე მაკედონელის მამამ, ფილიპე მეორემ, ლაკონიის სამთავროს, რომელიც ძველი საბერძნეთის ისტორიული მხარე იყო და მისი ადმინისტრაციული ცენტრი გახლდათ სპარტა, მისწერა წერილი, რომლითაც ლაკონიელთა დანებებას მოითხოვდა. იგი იმუქრებოდა, რომ თუ ის ჩავიდოდა ლაკონიაში, მიწაზე დაანარცხებდა მთელ სამეფოს, აღგვიდა მას პირისაგან მიწისა, გადაბუგავდა სოფლებსა და ქალაქებს და დასჯიდა ყველას, ვინც მის წინააღმდეგ გავედავდა ხელის აღმართვას და ასე შემდეგ. ლაკონიელებმა კი მას მხოლოდ ერთი სიტყვით უპასუხეს: კავშირით თუ. აქედან წარმოდგება სიტყვა ლაკონიური, რომელიც აზრის მოკლედ, ცხარტად და კონკრეტულად გადმოცემას ნიშნავს. დღეს მე ამით გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.